Sagentul Matarmoi s-a cartulat și economicul Zegaulini s-a angajat să armoadă din documente. Sagentul s-a șoleba s-a zleus efecti, iar ce a pasus tau și roli business-ului ca amitare bis, helșet hobis cuthit. Sagentul Mahali, programul bis Danusa. Businessis Helshet Hobby Sahamtsipo program ukve meathe tselsi tulis darsabis dghidan saagentom 11000-de proekti daapina sakholo jamurat 60000-ze meti samushao adgili sheikmna. Saagentos ekonomikuri zegavlenis angarishi dges saagentos khemtsqvanelma kerdzo da sakhamtsipo utsqebebis tsarmomadgeleps ertad gaatsno. Tsire da sashualo biznesi tsarmoadgens kartuli ekonomikis fundamentz da shesavamisat misi mkhardachera ari sakartvelos tvarobis ertseti mtavari prioritetis. Amtslebis gamavlobashi rogorts itsit zalyan nishnolovan rols tamashovda sa agento țire de sășvalo businessis mkhardacherasi svada sva mimartulebit ziritadat es sheheba finanserze khelmisazdamobis mimartulebas irqveva rom saagentos mkhardacherit kartveli eksportiorebi upro met saertashorso bazarze arian tsarmodgenilni kompaniebma moaxerxes bazrebis da kompaniebis diversifikatsia da jamuri saeksperto ghirebulebis gazrda rogor saatsarmoes sakartvelos direktore mikhail khidureli ambobs saagentos amomavlod mezarmebs akhal gaphartobul proektebs shestavazebs ekonomikuri machvenebleb finansuri machvenebleb compania არის უფრო მიმზიდველი და წარმატებული ვიდრე ზოგადად მცირე და საშუალო ბიზნესის სტატისტიკა ქვეყანაში ჩვენ შევადარეთ ჩვენი კომპანიების აქტივების და შემოსავლების და ზოგად ტრენდებს და ყველა შემთხვევაში ვხედავთ რომ ჩვენი ბენეფიციარების ფინანსური მდგომარეობა არის უკეთესი ზუგდიდში უკვე სატესტოდ გავხსენით პირველი საკონსულტაციო ცენტრი ესეთი საკონსულტაციო ცენტრი გვექნება ყველა რეგიონში ეს არის ახალი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი სააგენტოს მუშაობა დღეს საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს შეაფასეს მათი განცხადებით წარმოდგენილი ანგარიში აწარმოებს საქართველოს საშუალებას მისცემს ეფექტიანად შეაფასოს თავისი როლი ბიზნესის განვითარების ხელშეწყობის კუთხით. სააგენტო შექმნილი არის იმისთვის, რომ ცირ და საშუალო ბიზნესის განვითარებას ხელი შეუწყოს და ზუსტად თითოეული ციფრით და თითოეული რიცხვით, რომელიც დღეს წარმოდგენილი იყო და წლიური შეჯამებაც ზუსტად ამას ადასტურებს. მოგეხსენებათ, რომ ცოტა ხნის წინ კომიტეტის ფარგლებს ჩავატარეთ თემატური მოკვლევა აწარმოებს საქართველოს პროგრამების ეფექტურობასთან დაკავშირებით გამოავლინა რა თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის. Ეს პროგრამები რეალური შედეგები გვაქვს, რეალური შედეგები, ეს არის მათ შორის დასაქმების ნაწილში, ნებრევია ის ეკონომიკური ზრდა, რაც ქვეყანას გააჩნია იმ სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად, დამსახურებაა სწორედ მათ შორის აწარმოების საქართველოს და აი მაგარი გუნდის ეკონომიკური ანგარიში ათასობით ბენეფიციარის გამოკითხვით მომზადდა გამოკითხულთა შორის მიკროგრანტების ექსპორტის სფეროს და საკრედიტო საგრანტო მექანიზმების ბენეფიციარები იყვნენ. მეწარმეების განცხადებით სააგენტო მათ კონტრაქტების მოძიებასა და საერთაშორისო ბაზარზე გასვლა შეეხმარება. Აწარმოებს საქართველოს იგი ძალიან აქტიურად არის ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელი ბევრი კომპანია ამ გამოფენებზე წარმოადგენელი. მესამე წელია სხვადასხვა გამოფენებში მონაწილეობთ, გვაქვს კომუნიკაცია სხვადასხვა საექსპორტო ბაზრებთან, რაც მოიცავს ასევე ექსპორტის მიმართულებით გაშლასაც. სააგენტო ეკონომიკური ზეგავლენის ანგარიშით შეისწავლის, თუ რა ტიპის სერვისის მიწოდება სჭირდება კერძო სექტორს, რათა ყველა მიგნება სამომავლოდ პროექტებში გაითვალისწინონ.